ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარს, საქართველოს ხელბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი ზურაბ კაკაბაძე. შემოგვიერთით 240 91 92 240 92 კითხვას და მოსაზრებას რადიო 1 ჯიზეველით. ჩვენ დღეს თბილისში გამართული მსოფლიოს ჩემპიონატის შესახებ ვისაუბრებთ. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 15 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. ბატონ ზურაბ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. კიდევ ერთხელ მოგილოცავთ მსოფლიოს ჩემპიონატის წარმატებით ჩატარებას. მოდით თავდაპირველად ემოციების დაბეჭდილებების შესახებ თქვათ, თავად მსოფლიოს სახელბურთო სამყარო როგორი განწყობით წავიდა თბილისიდან. მადლობთ მოწვევისათვის, მოგესალმებით. მსოფლიო ჩემპიონატის მთელი ტურნირი შედგა, საკმაოდ მძიმე ტურნირი აღმოჩნდა. ცოტა ისე ხოლმე მომზადების პერიოდში ემოციურად, მაგრამ 14 დღე მუდმივად 24 საათიან რეჟიმში მუშაობა ძალიან რთულია თვითონ იმ სტაფისთვისაც, რომელიც მუშაობს, მაგრამ მე დიდი კმაყოფილებით მინდა აღვნიშნო, რომ ყველა კომპონენტში, რა კომპონენტიც საორგანიზაციო ნაწილში იყო სავალდებული შესასრულებელი, ყველაფერი შესრულდა, მაღალი შეფასება მიეცა თვითონ ორგანიზაციული თვალსაზრისით, ყველა მიმართულებით დაწყებული სასტუმროებით, სატრანსპორტო უზრუნველყოფით და თავარია სათამაშო არენები და სავარჯიშო არენებმა სრულიად აიღეს თავის თავზე, ესე ვიტყოდი, ეს დატვირთვა და პირნათლად ჩააბარეს გამოცდა. ისე რომ ის ემოცია გარკვეულწილად საორგანიზაციო ნაწილში ძალიან კარგია, მაგრამ მეორე მხრივ არის თვითონ ჩვენი გუნდის თამაში, ცოტა გულდასაწყვეტია, იმიტომ რომ შეიძლებოდა უფრო უკეთესი შედეგის ჩვენება, უფრო წარმატებულად გამოსვლა, მაგრამ მაინც ეთყობა პირველად ესე დიდ ტურნირში მონაწილეობამ გარკვეულწილად სადღაც გამოაჩინა რაღაც ის ადგილი ნაწილი მომზადების დროს, ან თვითონ მსვლელობის დროს დაშვებული შეცდომებისა, თორემ მე ღრმად დარწმუნებული ვარ, რომ მერვე ფინალში ჩვენ გუნდს პოტენციალით შეეძლო მოხვედრილიყო და ეთამაშა 16 გუნდს შორის ეთამაშა მსოფლიო ჩემპიონატზე. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ამ საორგანიზაციო საკითხებზე, ბატონ ზურაბ, ძალიან მნიშვნელოვანია თავად ერთი ფაქტიც, რომ ჩვენს ქვეყანაში მსგავსი ტურნირების მასპინძლობის გამოცდილება არ არის და თითოეული საქებარი სიტყვაც, შენიშვნაც ძალიან წარადგება, ვთქვათ, სამომავლოდ არა მხოლოდ ხელბურთს, არამედ მთლიანად სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარებას. ამ თვალსაზრისით მოწონებები უფრო მეტი იყო თუმცა თქვენ მთელი ამ ხნის განმავლობაში აქტიურად თანამშრომლობდით საერთაშორისო ფედერაციასთანაც. არა, ელენა, ხო გეუბნები, ჩვენ მთლიანობაში მე შემიძლია მთელი პასუხისმგებლობით განვაცხადო და ეს ჩემი განცხადება დაფუძნებულია არა მარტო ჩემი ხედვაზე, არამედ თვითონ იმ საერთაშორისო ექსპერტების, რომელიც უშუალოდ იყვნენ ჩართულები და რომელიც უშუალოდ ემსახურებოდნენ ჩემპიონატის მიმდინარეობას, რომ ყველა პარამეტრით ჩვენ შევასრულეთ ყველა ის ვალდებულება, რა ვალდებულებაც იყო. აქ არის ერთი მომენტი გასათვალისწინებელი, ან რაღაცნაირად
ინფორმაციისთვის, რომ ის სტაფი, ის ჯგუფი ადამიანებისა, რომლებიც ჩემპიონატს ემსახურებოდა, ადგილობრივი მსაჯები, ადგილობრივი მოხალისეები, იგივე სტაფი, ესე ვთქვათ, თვითონის სპეციალისტები, რომლებიც სხვადასხვა პოზიციებზე იყვნენ, საკმაოდ გამოცდილები არიან, იმიტომ რომ ჩვენ ბოლო 3 წლის განმავლობაში აქტიურად თანამშრომლობთ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, დაწყებული 2015 წლის ევროპის ახალგაზრდული ფესტივალის შემდგომ ჩვენ გვქონდა ერთი ევროპის ჩემპიონატი, ორჯერ გვქონდა საერთაშორისო ფედერაციის ჩელენჯ თასის გათამაშება, როგორც გოგონებში, ისე ვაჟებში, ევროპის ჩემპიონატის კვალიფიკაციის თამაშები. ამ თამაშებმა გარკვეულწილად საკმაოდ კარგი გამოცდილება შეძინა იმ კოლექტივს, რომელიც კოლექტივიც მუშაობს სპორტულ მენეჯმენტში და ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ სწორედ ამ გამოცდილების საფუძველზე ამ კოლექტივმა შეძლო ყველა ამ საკითხების გადაწყვეტა და შესრულება, როგორც იყო ეს მოთხოვნების დონეზე. მოდით ჩვენს ნაკრებზეც ვთქვათ, ბრძანეთ, რომ უფრო მეტის მიღწევა შეიძლებოდა, როგორ შეიქმნა ეს ბირთვი და როგორია ამ გუნდის მოკლე ისტორია ბატონო? ამ გუნდის მოკლე ისტორია ჯერ კიდევ 2015 წლის ფესტივალიდან იწყება, იმ ფესტივალისადმი მზადების პერიოდში 2012 წლიდან ჩვენ ინტენსიურად დავიწყეთ, შეიძლება ითქვას, რომ 5 წელია ამ გუნდის ძირითადი ბირთვი ერთად ემზადება. თუ ჩვენ 2015 წელს კიდე არ შეგვეძლო რაღაცნაირად გველაპარაკა, რომ თუ შედეგი არ დადგა, იმიტომ რომ ეს ხო მართლაც პირველი მათი მონაწილეობა, წელს უფრო მეტი ამბიცია გაგვაჩნდა, რა თქმა უნდა, უფრო მეტი მოთხოვნა გაგვაჩნდა და მიმაჩნია, რომ ქვეჯგუფში უკეთესად გამოსვლის შანსი ჰქონდა, თუმცა სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ ის თამაში თუნდაც რომელიც ჩილესთან იყო, ის თამაში მიმაჩნია, რომ გუნდი ჩვენი იყო იმდენად მომზადებული და როგორც ფიზიკურად, ისე ტექნიკურად რომ უნდა მოგვეგო, მაგრამ სამწუხაროდ წავაგეთ და ხუთბურთიანი სხვაობით წავაგეთ. ამან გამოიწვია ეს, რომ ჩვენ ვეღარ გავედით მერვედფინალში. ამიტომ ცოტა გულდასაწყვეტია, როდესაც სოფლიო ჩემპიონატზე თამაშობ და პირველად გამოდიხარ, გარკვეულწილად მწვრთნელთა მხრიდანაც იყო ალბათ შეცდომები დაშვებული, გუნდის მხრიდანაც და ალბათ რაღაცეები გამოჩნდა ის, რომ ალბათ შეიძლებოდა უფრო მეტი ყურადღების მიქცევა, ალბათ უფრო მეტი ძალისხმევის და ამის არ დანახვა და ამის არ აღიარება და ამის დამალვა ჩემი მხრიდან მიმაჩნია არასწორად, იმიტომ რომ გუნდს ყველა შესაძლებლობა ჰქონოდა, რომ სოფლიო ჩემპიონატზე მერვედფინალში მოხვედრა იქნებოდა ძალიან დიდი წარმატება ამ შემთხვევაში ჩვენი გუნდისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის სამწუხაროდ ვერ მოხერხდა. მთლიანობაში მაინც ბირთვი დარჩენილია და მიმაჩნია, რომ რამოდენიმე მოთამაშე, არც თუ ისე ცოტა 5-6 ის ახალგაზრდა მოთამაშე, რომელიც ამ ნაკრებში თამაშობს, თავისუფლად გააგრძელებენ თავის სპორტულ კარიერას, როგორც თავის კლუბებში, ისე ეროვნული ნაკრების ბაზაზე უკვე და ეს უკვე გვახარებს, იმიტომ რომ რაღაცნაირად წამოვიდნენ ეს ახალგაზრდები, რომლებსაც შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ აქცენტი, რომ ისინი უკვე ეროვნული ნაკრების დონეზე წარმოჩნდნენ და გააგრძელონ თავიანთი კარიერა. ანუ ამ გუნდს აქვს ის მომავალი, რომ ნაწილს მაინც რომ დიდი ხელბურთი ითამაშოს. კი, აქვს, როგორ არა აქვს, აქვს. უბრალოდ კიდე ერთხელ ვამბობ, რომ უფრო მეტი გამოცდილებაც რომ გქონდათ ბატონ ზურაბ, თუნდაც აი წვრთნის თვალსაზრისით, თუნდაც საკონტროლო მატჩების თვალსაზრისით შეიძლებოდა ეს შედეგიც ყოფილიყო მერვედფინალში გასულიყო. სპორტი ისეთი რაღაცა არის, რომ აღიარებული ლიდერებიც აგებენ ხოლმე თამაშს და სპორტია და ესეთი ის არის, განწყობის მომენტი მოხდა, არ ვიცი, რაღაცა ცოტა თვითდაჯერებულობის მომენტი იყო. ეს კიდე გაანალიზებას მოითხოვს, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვამბობ, თავისი მონაცემებით ჩვენ გუნდი არაფერ ჩამოვარდებოდა ჩილის გუნდს და შეიძლებოდა ჩილისთან მოგება ამ შემთხვევაში, იმიტომ კი არ ვამბობ, რომ ეს არ იყო ახლა გერმანიის ნაკრებთან და იგივე ისლანდიის ნაკრებთან ჩვენ არ გამოგვითხოვს ეგეთი მოსაზრება. ძალიან საინტერესო ნაკრები იყო იაპონიის ნაკრები და იმ იაპონიის ნაკრებთან შეიძლებოდა
თამაში და იქაც შეიძლებოდა მოტივირებულად თამაში მოგებაზე. ნუ ალბათ კიდევ ერთხელ ის მომენტი არსებობს, რომ ალბათ გამოცდილებას თავისი მოაქვს, რაღაც პერიოდში ჩვენ ადრე შეხვედრაზე ვსაუბრობდით ხოლმე, რომ ძალიან ბევრი რამ დაკარგული გვაქვს და ამის აღდგენა ხდება, ამის დაბრუნება ხდება, რაღაც გარკვეულწილად, მაგრამ როდესაც შანსი გაქვს, როდესაც ესეთი ის არის შექმნილი გარემო, ალბათ ის შანსი უნდა გამოიყენო, რომ უფრო წარმატებულად წარმოჩდე და სპორტი მაგისთვის არის მოწოდებული. სამწუხაროდ ეს შანსი რაღაც მხრივ ვერ გამოიყენე. თუმცა მაინც მიმაჩნია, რომ 24 ხუნდიანი ჩემპიონატი იყო, საკმაოდ სერიოზული და ამ 24 ხუნდიან ჩემპიონატში მე-20 ადგილზე გასვლა გარკვეულწილად 4 გუნდის წინ გასვლა უკვე გარკვეული შედეგია, არც თუ ისე პატარა. იმის გათვალისწინებისა თუნდაც რომ საქართველოს ნაკრები პირველად თამაშობდა მსოფლიო ჩემპიონატის საფინალო ეტაპზე, ეგეც რა თქმა უნდა ალბათ გასათვალისწინებელია. ვიდრე უშუალოდ ფინალზე ვისაუბრებთ, მოდით მნიშვნელოვანი ფაქტის შესახებაც თქვა, ჩვენი ოლიმპიური ჩემპიონი ალექსანდრე ანპილოგოვი იმყოფებოდა თბილისში, მას ჩვენმა მინისტრმა სპორტის რაინდის წოდება მიანიჭა. საკმაოდ ემოციური იყო ალბათ მისთვისაც აქ ჩამოსვლა ამ ახალგაზრდების ხილვა და მსოფლიო ჩემპიონატზე საპატიო სტუმრის სტატუსით ყოფნა. კი, ნამდვილად ჩვენ როდესაც გადაწყდა უკვე 1 წლის წინ, უკვე ქონდა ჩვენ საუბარი, ძალიან გაეხარდა, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში რაღაცა მოწყვეტილი იყო თვითონ ხელბურთის საქართველოს ხელბურთის ფედერაციის საქმიანობა საშა რაღაც თავისი სპეციფიკური სამსახური აქვს გერმანიაში სადაც მუშაობს, ძალიან გახარებული იყო, ჩამოვიდა. მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ტარიელს და თვითონ სპორტის სამინისტროს, თუ რომ მათი ინიციატივით იყო, რომ საშას მიანიჭეს სპორტის რაინდის წოდება და მიმაჩნია რომ ის ნამდვილად იმსახურებს ჯერ მართლა ძალიან დიდი ღვაწლი აქვს ქართული ხელბურთის წინაშე საშას, თუნდაც იმ გამო რომ ის პერიოდი როცა ის თამაშობდა და იყო საბჭოთა კავშირი, მუდმივი ზეწოლა იყო მასზე, რომ ის გადასულიყო მოსკოვში და ითამაშა არმიის ცენტრალური კლუბის შემადგენლობაში, რასაც ის კატეგორიულად უარყოფდა და თავის კარიერა მან თბილისის ხალაში ითამაშა მთლიანად და იქ დაასრულა. არასდროს ეგეთი ის არ ყოფილა. ადამიანი არის ოლიმპიური ჩემპიონი, მსოფლიო ჩემპიონი, ოლიმპიადის ვერცხლის პრიზიორი, მსოფლიო ჩემპიონატის ვერცხლის პრიზიორი, მსოფლიო თასის მფლობელი, ისე რომ ის ყველანაირად თავისი სპორტული კარიერით და სპორტული საქმიანობით ამ ორდენს იმსახურებდა. მეორე რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და მე ძალიან გამიხარდა და ყველას მათ შორის რა თქმა უნდა საშასაც ეს იყო ის რომ ახალ ოლიმპიურ სასახლეს დიდ დარბაზს ეწოდა ალექსანდრე ანპილოგოვის სახელი და ამას გარდა იმისა რომ საშა ანპილოგოვს უზარმაზარი ღვაწლი აქვს ქართული ხელბურთის წინაშე, მე მიმაჩნია რომ გასაბუთებული იყო თუნდაც იმიტომ რომ ეს არენა აშენდა როგორც ახალი ხელბურთის სასახლე თავის დროზე როცა შენდებოდა ესე აშენდა ოლიმპიადის პერიოდში გახსოვდა ხელბურთელთა ტურნირი გაიმართა, ხელბურთელებმა გახსნეს ეს სასახლე და თავისი ინფრასტრუქტურით და სტანდარტებით მთლიანად არის მორგებული ხელბურთის თამაშს და ნამდვილად კარგია რომ რაღაცნაირად სახელმწიფოს მხრიდან და სპორტის სამინისტროდან ეს აღიარება მოხდა რომ სწორედ მაგ დარბაზს ეწოდა ალექსანდრე ანპილოგოვის სახელობის არის დიდი დარბაზი, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია იგივე ამ სახეობის აღიარების თვალსაზრისით და რა თქმა უნდა საშას ბედნიერი იყო, თუმცა სული ძახოდა რომ ჩემთვის თავარი ეგ არ არის, ჩემთვის თავარია რომ კიდე რაღაცა კიდე გავაკეთო იმ ახალგაზრდებისთვის, იმ ახალი თაობისთვის, მე რაც შემიძლია ჩემი მონაწილეობა იყოს, ისე რომ არ ვიცი ძალიან სასიხარულო ამბავი მოხდა ჩვენთვის ის რომ ოლიმპიურ სასახლეს ეწოდა ალექსანდრე ანპილოგოვის სახელობის სასახლე რო გახდა. მოდით ბატონ ზურაბ ფინალის შესახებაც ბრძანეთ ესპანეთის საფრანგეთის წინააღმდეგ. მე ესე ვიტყოდი ელენე თვითონ ჩემპიონატის ორივე მატჩი მესამე ადგილისთვის და საფინალო მატჩი იყო არ ვიცი ულამაზესი დაგვირგვინება ამ ჩემპიონატის ორივე თამაში ძალიან დაძაბული იყო პირველ თამაშში დანიელებმა მხოლოდ ერთი ბურთის ხვაობით შეძლეს
დამარცხება ხორვატების და თლიანობაში თამაში იყო ძალიან საინტერესო. რაც შეეხება საფრანგების და ესპანელების თამაშს, რა თქმა უნდა, საფრანგეთის ეს ამ თაობის გუნდი გამორჩეულია, იმიტომ რომ სწორედ 2015 წლის ოლიმპიადის ჩემპიონი ეს გუნდი, 2016 წელს ეს გუნდი გახდა ევროპის ჩემპიონი და 2017 წელს მათ მოიპოვეს მსოფლიო ჩემპიონის ტიტული. იქაც ძალიან დაძაბული თამაში იყო, ის მაყურებლები ვინც ესწრებოდნენ, ან ვინც უყურებდა თამაშს, მე მგონი ყველანი ძალიან კმაყოფილები დარჩნენ, იმიტომ რომ ეს იყო მაღალი დონის ხელბურთი, ძალიან ლამაზი, ძალიან ბევრი ლამაზი ატრიბუტით, ესე ვთქვათ, მომენტებით, ესე რომ მე ვიტყოდი, რომ ფინალური ეტაპი და საერთოდ ფინალური ეს ეტაპმა ყოველ მხრივ გაამართლა. მე ერთ რამეს დავუმატებ ამ ჩემპიონატს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და რისი სტატისტიკაც მიდიოდა. ამ ჩემპიონატის ერთ-ერთი კიდე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი ის არის, რომ მას ყავდა ძალიან დიდი მაყურებელი მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, სამწუხაროდ ნაკლებად იყვნენ დარბაზში მაყურებლები და ბევრი ვინც არ მოვიდა სპორტის მოყვარულო ძალიან ბევრი დაკარგა, იმიტომ რომ ძალიან ძნელი არის ესეთი დონის თამაშების ნახვის საშუალება გქონდეს. 750,000 მაყურებელი ყავდა ლაივში მთლიანად ჩემპიონატს. ეს არის საკმაოდ დიდი ციფრი ახალგაზრდული ჩემპიონატებისთვის და ესეც რაღაცნაირად იმაზე მეტყველებს, როგორი პოპულარულია ხელბურთი მთელ მსოფლიოში, როგორ უყურებენ ამ თამაშებს და როგორი ინტერესი იჩენენ და ეს ანალიზი ჩვენ სადღაც გვინდა რომ 10-15 სექტემბრისთვის მთლიანად ანალიზი გავაკეთოთ ჩემპიონატზე, გარკვეულწილად თავიანთი მონაწილეობით, ყველა ამ კომპონენტების მიმართებით და ერთ-ერთი ის კომპონენტი, რაც დასტურია იმისი, რომ ჩემპიონატმა გაამართლა სწორედ ეს სატელევიზიო ყურების მაჩვენებელია და ლაივით ნახვები კიდე ერთია, მეორე ნახვები არის კიდე დამოუკიდებლად, რაც თითქმის ორჯერ და სამჯერ ზრდის ამ რაოდენობას და შეიძლება ითქვას, რომ შეიძლება დიდების მსოფლიო ჩემპიონატს არა, მაგრამ ძალიან ბევრ ჩემპიონატთან კონკურენციაში შევიდა ამ ყურებადობის თვალსაზრისით, ეგეც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მე ვეტყვი ჩვენს მსმენელს, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი საქართველოს ხელბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი ზურაბ კაკაბაძე გახლავთ. შემოგვიერთით 240-91-92 კითხვას და მოსაზრებას რადიო 1.GZL. ბატონ ზურაბ, ესპანეთს საკმაოდ დაძაბული იყო ბრძოლა. შეიძლებოდა იქ მოგება? ნუ კიდე ერთხელ ვამბობ, როდესაც ჩვენ გუნდს ვაკრიტიკებ რაღაცნაირად და გული მტკივა, რომ ჩილეს რატო ვერ მოვიგეთ, რა თქმა უნდა, ესპანეთი ძალიან ისეთი გუნდია, საინტერესო მოთამაშეებით, მათ რა თქმა უნდა ფინალში ადვილი არ იყო გასვლა და ბრძოლით და ძალიან ისეთი თამაშით მიაღწიეს. მთლიანობაში თამაში თითქმის თანაბარი ორი მეტოქის ბრძოლას გავდა, თუმცა ბოლოში უკვე ელენე თამაშის მიწურულს ფრანგებმა შეძლეს უპირატესობის მოპოვება და მოიგეს. მე მაინც მგონია, რომ დღევანდელ დღეს ამ თაობაში, ესე ვიტყოდი, მსოფლიოს რო გადახედო ყველა გუნდებს, ფრანგების გუნდი მაინც ერთ-ერთი გამორჩეული გუნდია და ესპანელებისთვის ძალიან ძნელი იყო ამ თამაშის მოგება. თუმცა მათ აი მედგარი წინააღმდეგობა გაუწიეს და ბოლომდე იბრძოლეს და რამოდენიმე მომენტი იყო, რომ ისე დაიძაბა, რომ სათუოდ ხდიდა თითქოს, თუმცა მაგალ ბოლო იმაში მაინც ფრანგებმა შეძლეს და დამაჯერებლად მოუგეს. დანიელებზე რა სიტყვით? ჩვენს ბრინჯაოს მედალოსნებს. ნუ დანიელებზე რა უნდა ვთქვა, დანიელები რეკორდსმენები არიან ამ ასაკობრივ ჩემპიონატებში, სამგზის მსოფლიო ჩემპიონები არიან სწორედ ამ ასაკში. დანია არის ერთ-ერთი ყველაზე მე ვიტყოდი ქვეყანა, სადაც ხელბურთი არის ძალიან განვითარებული. მუდმივად ყოველ ასაკობრივ ჩემპიონატში დანიელები 6-ეულის ქვემოთ არ ჩადიან, არც კაცებში, არც ქალებში, არც გოგონებში. ძირითადად მოტივირებულად პრიზიორები არიან 6-ეულით, ცოტა შეიძლება ისეთი ნათქვამი იყოს, რაც
დანიელებისთვის არ არის თლაც შესაფერისი ბოლო წლებში კი რა ტრადიციულად უკვე რაც მოდის ხელბურთი საერთოდ დანიიდან არის იცით წამოსული ხელბურთი ისინი ძალიან გამოკვეთილი ფავორიტები არიან ყოველთვის მოიხსენებიან როგორც ფავორიტები და რეალურად თამაშითაც ისინი ამას ამტკიცებენ. იყო რომელიმე გუნდი ბატონ ზურაბ რომელმაც თქვენი მოლოდინი სათამაშო თვალსაზრისით ვერ გაამართლა? ძნელი ეხლა ესე ლაპარაკი საბოლოო ჯამში მაინც ევროპელების დომინირება თითქოს რაღაცნაირად დაალაგდა როგორც უნდა ყოფილიყო ევროპელების დომინირება როგორც უფრო სხვა საკონფერენციებში და ეროვნულ ნაკრებების დონეზე არის დომინირება იყო და მე მაინც მგონია რომ გამორჩეული 4 გუნდი იყო რომლებიც მუდმივად არიან ხორვატია ესე იგი ესე ძალიან სახელმწიფო ქვეყანა და დანია ესპანეთზე და საფრანგეთზე არ აქვს ლაპარაკი რა რა თქმა უნდა უფრო მეტი ველოდით სერბეთის ნაკრებისგან უფრო მეტი ალბათ გერმანიისგან მაგრამ ამ ეტაპზე ისე დაალაგდა მე მგონია კანონზომიერად მოხდა ყველაფერი და მოდით ლაურეატების შესახებაც ვთქვათ საკმაოდ წარმომადგენლობითია ვთქვათ ესია რუსეთის ნაკრების წევრი დანიის, პორტუგალიის, საფრანგეთის, ესპანეთის, ხორვატიის, ისლანდიის ანუ ფაქტიურად მთელი მსოფლიო ამ ლაურეატებში წარმოდგენილი მეტნაკლებად მაინც აი მაგ ლაურეატებზე ვიტყოდი ეს რაღაცას ესეც რომ დანიშნულოვანია ესე დიდ საერთაშორისო ტურნირში სიმბოლურ ნაკრებში მოხვედრა. ეს ბევრ რამეზე განაპირობებს მომავალში სპორტული კარიერისთვის, სპორტსმენებისთვის და ყოველთვის მაქსიმალურად ობიექტურია, იმიტომ რომ არ ხდება გარკვეულწილად რაღაც მიკერძოებები, იმიტომ რომ შეუძლებელია ახალგაზრდულ შეჯიბრზე რაღაცნაირი ეგეთი ინტერესი ქონდეს ვინმეს რა მართლაც გამორჩეული ახალგაზრდები არიან ისინი თავთავიანთ პოზიციებზე და მე ერთი რაღაცის თქვა შემიძლია რომ მათ ამ სოფლიო ჩემპიონატზე კიდე ერთხელ დაადასტურეს თავიანთი ოსტატობა და რომ ისინი ცხოვრობენ სპორტული ცხოვრებით მათი ინტერესი არის რომ ისინი გახდნენ მაღალი დონის მოთამაშეები და თამაშობდნენ მაღალი კატეგორიის კლუბებში და სწორედ აი აქ ამ შემთხვევაში იკვეთება 19 წლამდელთა ნაკრების ეს სიმბოლური ნაკრები ყველა მოთამაშეს მეტნაკლებად უკვე გარანტირებული აქვს წარმატებულ კლუბებში თამაში და გამორჩეულად უკვე თვალთახედვას არეში არიან როგორც კლუბების ისე თავიანთ ნაკრებებში რაღაც გამოკვეთილი ლიდერები არიან და ეს ყველაფერი მათ მოპოვებული აქვს თავიანთი დაანდიდი შრომით ხშირად მე მიხდება ხოლმე აი ჩვენებთან რომ აქვს ხოლმე საუბარი აუ ისეთი მაგარი ვარ ესეთი ბიჭო ისეთი მაგარი უნდა იყო მოედანზე და უნდა იყო იმ ასპარეზზე რასაც ქვია ეს საერთაშორისო შეჯიბრება თუ ეგეთი მაგარი ხარ ის ლაურეატიც გახდები და უშუალოდ და შენი გუნდიც წარმატებული იქნება რა ყველა ეს ლაურეატები წარმატებული გუნდებიდან იყვნენ არც ერთი არ იყო 16 გუნდს ზემოთ 10 წელი იმიტომ კი არა რომ იქ არ არიან მოთამაშეები მაინც ყველა გუნდური თამაშია, მაგრამ ყველა გუნდს ყავს თავის ლიდერი, ყველა გუნდს ყავს გამორჩეული მოთამაშე და სწორედ ეს ახალგაზრდები, რომლებიც იყვნენ, რომლებიც არჩეული იყვნენ და რომელმაც ნომინაცია გაიარეს ამ სოფლიოს ესე ვიტყოდი ამასაკობრივ სიმბოლურ ნაკრებში, იყვნენ გამორჩეულები თავთავიან გუნდებშიაც. ბატონ ზურაბ, მოდით საერთაშორისო ფედერაციის ხელმძღვანელების ვიზიტის შესახებაც ვთქვათ, ძირთადად ალბათ იყო საუბრები ვთქვათ სამომავლო განვითარების შესახებაც და რა რჩევები და კონსულტაციები მიიღეთ მათგან? პირველი რახანაი რაღაც უფრო საორგანიზაციო ნაწილში მე ერთს გამოვყოფდი რომ 18 აგვისტოს თბილისში ჩატარდა საერთაშორისო ხელბურთის აღბასკობის ხდომა მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა ძირითადად ეს აღბასკობის ხდომა მიძღვნილი იყო ნოემბერში საერთაშორისო ხელბურთის კონგრესის მზადებასთან დაკავშირებით ძირითადად იხილებოდა ეს საკითხები
და საქართველოში ვიზიტით იმყოფებოდა ყველა კონტინენტალური ფედერაციის პრეზიდენტი, მთლიანი აღმასკომის შემადგენლობა, ესე ვთქვათ, დღეს ხელბურთის მმართველი ორგანოს ყველა წარმომადგენელი თბილისში იმყოფებოდნენ, ისინი 18-ში, 19-ში და 20-ში ყველა თბილისში იმყოფებოდნენ და შემდგომ უკვე ნახევარფინალურ და ფინალურ თამაშებსაც ესწრებოდნენ. ყველას დამოკიდებულება ერთია, რომ საქართველოს შეძლო წარმატებით ჩაებარებია, ესე ვთქვათ, ის გამოცდა, რასაც ქვია საორგანიზაციო ნაწილში ყოველ მხრივ უზრუნველყოფის მოხდენა მოახერხეთ. მეორე და მნიშვნელოვანი რაც იყო ჩვენი ინტენსიური მუშაობა საერთაშორისო ხელბურთის ფედერაციის პრეზიდენტთან ბატონ დოქტორ ხასან მუსტაფასთან, აქვე იყო ჩამოსული მიგელ როკა, ეს არის პირველი ვიცე-პრეზიდენტი და ფრანტიშეკ ტაბორსკი, რომელიც არის უშუალოდ მეთოდ კომისიისა და განვითარების პროგრამების ხელმძღვანელი საერთაშორისო ფედერაციაში. ჩვენ შევთანხმდით ერთ რაღაცაზე, რომ ძირითად აქცენტს საქართველოს ხელბურთის ფედერაცია გადაიტანს სასკოლო ხელბურთზე. ეს ჩვენი მხრიდანაც იყო ინიცირებული და როდესაც ბატონი პრეზიდენტი შეხვდა საქართველოს სპორტის ახალგაზრდობის ბატონ დარიელ ხეჩიკაშვილს, ამაზე საუბარში ჩვენ შევთანხმდით, რომ ძირითად აქცენტებს მომავალ პერიოდში ჩვენ გავაკეთებთ სასკოლო ხელბურთზე, რაც შეიძლება მასიური იყოს და ამაში საერთაშორისო ფედერაციის მხრიდან იქნება მაქსიმალური დახმარება, როგორც მეთოდური ლიტერატურით თუ მასალებით, ასევე ლექტორებით, რომლებიც ჩამოვლენ და ინტენსიურად იმუშავებენ სკოლის მასწავლებლებისა და მწვრთნელების მოსამზადებლად, ასევე საერთაშორისო ფედერაცია აიღებს საკმაოდ დიდ წილს იმ ინვენტარზე, ეს არის ბურთები, ეს არის სხვადასხვა მარტივი ტიპის კარებები, რომლებიც სასკოლო იმაში გამოიყენება, ამ მიმართულებით ძალიან ინტენსიური დახმარება იქნება და ჩვენ ესეთი ის იყო შეთანხმება კი არა, დავიწყებთ ამ მიმართულებით, რომ გავხადოთ მასიური სასკოლო დონეზე, ახალგაზრდულ დონეზე, რომ გახდეს უფრო მეტად პოპულარული და მეტ ბავშვს ჰქონდეს საშუალება გაეცნოს ამ ამბავს. მეორე, რაზეც იყო საუბარი, რომ ჩვენ შევძლოთ და გავხდეთ რეგიონალური ცენტრი სახელბურთო და დავიწყოთ ისეთი დიდი ტურნირების ორგანიზება და მომზადება, როგორც იმართება იტალიაში, შვედეთში, რომლებსაც ესპანეთში, რომლებსაც აქვთ ესე ვთქვათ სტატუსი საერთაშორისო ხელბურთის მფარველობის ქვეშ იმართება, იქ გარკვეულწილად საერთაშორისო ფედერაცია არის ჩართული და რომელიღაც ასაკობრივ იმაზე შეიძლება მიანიჭოს სტატუსი უკვე საერთაშორისო ხელბურთის კალენდარში შეყვანით და ესე ძალიან საინტერესო გახდება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საერთაშორისო ფედერაცია ჩაებას, იმიტომ რომ ჩვენ ცოტა ევროპელებთან მოწყვეტილები ვართ ამ გზიდან გამომდინარე, თუმცა ინტენსიურად იქნებიან ჩართული ანალოგიურად, რომ რეგიონში მოვიცვათ, ცოტა იგივე ირანი ჩაერთოს ამ თამაშებში, და აი შუა აზიიდან შეიძლება ყაზახეთი ჩაერთოს, აზიის ქვეყნებიდან რამოდენიმე ქვეყანასაც რო სურვილი რო ჩაერთოთ და ამიტომ ჩვენ ძალიან ეხლა მოგვიწევს საკმაოდ დიდი სამუშაოს გაწევა, რომ მომავალ წელს ზაფხულისთვის მოვამზადოთ და უკვე არა ეს იყოს ოფიციალური მსოფლიო ჩემპიონატი, არამედ ეს იყოს რაღაც საერთაშორისო დიდი ტურნირი, რომელიც იქნება ყველასთვის საინტერესო. სმენელი გველოდება, გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობა გენაცვალეთ. ეს ძალიან თომორჩილესად, რუსთავსაც მიაქციოთ ყურადღება, 23 საჯარო სკოლაში სწავლობ ჩემი შვილიშვილი. მე-7 კლასშია, ძალიან მიყვარს ხელბურთი და აი რომ ჩამოყალიბდეს იქ წრეს, სასკოლო წრე ამ სკოლაში. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ბატონზურა. დიდი მადლობა, მე მაგაზე ვილაპარაკე, ხლა ჩემთვის ძნელია ხლა უცებ 23 სკოლაზე რაღაცა თქვა, რუსთავში ჩვენ მე-10 საჯარო სკოლაში გვაქვს ინტენსიურად სპეციალისტიც აყავს და მუშაობთ.
ჩვენ ძალიან დაინტერესებული ვართ სკოლებთან თანამშრომლობის, სხვათა შორის 2 თვის წინ ჩავატარეთ სემინარის, როდესაც იყვნენ გაერთიანებული, ახლა არ ვიცი, აი 23 სკოლაზე რა გითხრათ. რუსთავში ყოველთვის ტრადიციულად იყვნენ გუნდები, ბიჭებისაც, გოგონებისაც, სამწუხაროდ დღესდღეობით გოგონების გუნდი არ აყავთ, თორე ვაჟების გუნდი ყავთ და მე იმედი მაქვს, რომ აი ძალიან ის აგვაქვს რომ განათლების სამინისტრო რაღაც თითქოს გახსნა ეს კარები, გარკვეულწილად გვეუბნებია რომ მოგვეცით, გაამზადეთ პროექტები, რომლებიც იქნება ბავშვებისთვის საინტერესო და ბავშვების თავისუფალი დრო რაღაცნაირად იყოს უფრო შევსებული და ჩვენ სწორედ მაგაზე ვლაპარაკობთ, რომ საერთაშორისო ფედერაციასთან ერთად გვეგმოთ საკმაოდ დიდ აი ამ ჩართულობას სასკოლო ასაკის ბავშვების და ალბათ რუსთავის 23 სკოლაშიაც მოხვდებით აუცილებლად მოვინიშნავ და ვნახავ და თუ იქ იქნება მხარდაჭერა ჩვენ რა თქმა უნდა ყველანაირად დავეხმარებით რომ რუსთავში უფრო მეტი სახელმწიფო ამბები უნდა ვქნათ ბაგაჟში დარწმუნებული ვარ. კი ბატონო ზურაბაი, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ სტუმრების შესახებ, იგივე ჟურნალისტებისთვისაც საკმაოდ საინტერესო იყო სემინარი, რომელიც ბატონმა ლუის ტორესმა გამართა. ეს არის მართლა ძალიან საინტერესო პიროვნება და სწორედ ამ ხელბურთის მსოფლიოს ჩემპიონატის წყალობით ის იყო ჩვენი სტუმარი და ჩემს კოლეგებს მასთან შეხვედრის შესაძლებლობაც ჰქონდათ. ლუის ტორესი ახლა არის ერთ-ერთი გამორჩეული ადამიანი, ის არა მარტო ხელბურთთან თანამშრომლობს, ის ერთ-ერთი ძალიან აქტიური თანამშრომელია ძუდოს საერთაშორისო ფედერაციასთან და კიდე რამოდენიმე ფედერაციასთან, მაგრამ ინტენსიურად მაინც ძუდოს და ხელბურთის ის აქვს. ტორესმის ის არის სწორედ მე როცა ვიხდება ხოლმე საერთაშორისო სპეციალისტებთან საუბარი, ყველანი იძახიან, რომ სპორტს გარდა იმისა, რომ არის თვითონ სათამაშო მომენტი, აუცილებლად ჭირდება გარკვეულწილად გაფორმება, გარკვეულწილად რაღაც ელემენტების შემოტანა, შოუს ელემენტების შემოტანა და ლუის ტორესი არის ერთ-ერთი ის ადამიანი, რომელიც ინტენსიურად ამას ახორციელებს. თუნდაც იმ დღეს უსმენდი გახურების დროს რა მუსიკებს იყენებს, ის ქართული შერჩევა თვითონ მუსიკა გახსოვს ჩვენ წინა შეხვედრაზე ერთ-ერთმა მაყურებელმა გვისაყვედურა, რომ რა არის, რა მუსიკებს უკრავენ ქართულ რატო არ უკრავენ. სწორედ ტორესის აი ამ რეპერტუარში, რომელსაც იყენებს მუსიკალურ გაფორმებას და სხვათა შორის მითხრა, რომ ამ მუსიკებს მე სხვა ქვეყნებშიაც ვიყენებ და ძალიან პოპულარული სარგებლობსო. სწორედ ძალიან ბევრი ელემენტები აქვს აღებული ქართული შემსრულებლების და ქართულ მელოდიებზე აკრეფილი. ეს ადამიანი მთლიანობაში ძალიან დადებით როლს თამაშობს მაყურებლების განწყობაზე, იგივე მოთამაშეების განწყობაზე და მთლიანად ესე ვთქვათ შეფუთვის მომენტი გახმოვანების მუსიკალური გაფორმების მხრივ ძალიან დიდი როლი მიუძღვის. ჩვენ ჩვენ როდესაც უკვე დაიწყო ძალიან დაინტერესებულები ვიყავით, სხვათა შორის მასთან ერთად ძალიან ინტენსიურად თანამშრომლობს გიორგი ჭანიშვილი ჩვენი და შევძელით რომ ეს ადამიანი ჩამოგვეყანა მეორე ნაწილზე, ინტენსიურად ჩაერთო. მე ვიცი რომ 2 სემინარი ჩაატარა იმ ადამიანებისთვის, ვინც სწორედ ამ კუთხით მუშაობს, რომ რაღაცნაირად აქ დაგვჭირს ჩვენ კადრები, იყოს გამოყენებული ამ ადამიანის არსებობა, რომელსაც უკვე დიდი გამოცდილება აქვს და მე იმედი მაქვს, რომ საქართველოშიაც უკვე თამაშების დროს მოხდება უფრო მეტი ამ ელემენტების შემოტანა, მუსიკალური ელემენტების, გახმოვანების ელემენტების, გამოცხადების, გუნდების წარდგენის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ბევრ შემთხვევაში, ზოგჯერ დაკარგული გვაქვს და ეს ყველაფერი მთლიანობაში ავსებს თამაშს, ალამაზებს და უფრო საინტერესოს ხდის. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, ჩვენი მოხალისეები. ფაქტურად თბილისი 2015-ის შემდეგ ეს ინსტიტუტი იმდენად გაძლიერდა, რომ ჩვენს მოხალისეებს დღეს უკვე თამამად შეიძლება ითქვას, რომ ნებისმიერი შეჯიბრის თქვათ ჩატარების შესაძლებლობა აქვთ და თქვათ ამ მასპინძლობის და ამ მისიის შესრულების. ისინი ძალიან აქტიურად თანამშრომლობდნენ თქვენთან. კი, იმათმა. მე გეტყვით, მე ერთ რაღაცას ვიტყვი და
ძალიან ბევრი მოხალისეება, რომელმაც გაიარეს ესე ვთქვათ, ის დიდი გამოცდილება, რაც 2015 წელს პირველად მოხდა, ესეთი მასშტაბური ამ ინსტიტუტის შექმნა, ძალიან ბევრი სწორედ უფრო პროფესიონალური თვალსაზრისით წამოვიდა და გარკვეულწილად იმ კომპონენტებს, რა კომპონენტებიც ახლავს, დაწყებული ელემენტარული ზოგისთვის შეიძლება ისეთი იყოს უგნიშნელი, მაგრამ იგივე სტატისტიკის უზრუნველყოფა ამ ჩემპიონატზე უკვე კვალიფიციური ადამიანების გარეშე შეუძლებელია გარკვეული გამოცდილების დაგროვება ხდება. არის ძალიან ბევრი, ვითომ არაფერი, მაგრამ თვითონ შიგნით ხდება ძალიან ბევრი მომენტი დაწყებული გუნდის შემოსვლიდან, რომ გუნდი არ აიბნეს, დაიბნეს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ინტენსივობით მიდის თამაშები. დღეში თითო დარბაზში რამოდენიმე დღე იყო, როდესაც 6 თამაში იმართებოდა, 12 გუნდი მოდიოდა, ეს იმდენად ინტენსიურად დინამიკაში ხდება. ამას მართვა ჭირდება, ამ მართვისაც თავისი ცოდნა უნდა, იმიტომ რომ გუნდი შემოდის, იმას იმავე წამს თუ არ მიაწოდე წყალი, იმავე წამს თუ არ მიაწოდე ყინული, რომელიც ასევე სულ მუდმივად ჭირდებათ, იგივე სამედიცინო უზრუნველყოფა ყოველ წამს რაღაცა ჭირდებათ გუნდებს ამის უზრუნველყოფა. ამას უკვე საკმაოდ გამოცდილი სტაფი ასრულებს და მე ვამბობ, რომ ეს ახალგაზრდების ძალიან დიდი უმრავლესობა სწორედ იქიდან არის წამოსული. მოხალისეებიდან აი გამოვყოფ ახალგაზრდების ჯგუფს, 30 ახალგაზრდა იყო, რომლებმაც ერთადად ეს მედროშეობის ისიქ მოედნის წმენდის და რაღაცები, რომლებიც ცოდნა უნდა ისეთი რაღაცა, თუნდაც ის მომენტი, რა მომენტში შეხვიდე, რა მომენტში უცებ გახვიდე და რაღაცა მოხალისეებმა გაგვიკეთეს, ისთვისაც დიდი მადლობა მინდა გადაუხადო, მაგრამ დღესდღეობით უკვე მე მაინც ვატყობ, რომ მოხალისეობის ინსტიტუტს ჭირდება უფრო მეტი კვალიფიკაცია და უბრალოდ ეს რაღაცა დიდი ჯგუფია და ახლებიც ემატებიან, რაღაც დინამიკა ძალიან კარგია, იმიტომ რომ ისინი ყალიბდებიან უკვე აი მცოდნე ადამიანება თუ ვისი საჩე ადრე რაღაც პირველ ეტაპზე მაინც ის იყო რომ ვინ სად იყო რაღაცაერად ერკვეოდე, დღეს რაღაც უკვე როდესაც ჩვენ დავიწყეთ თანამშრომლობა ძალიან საინტერესოდ გამოიკვეთა ძალიან ბევრ პოზიციებზე გამოჩნდნენ ის ადამიანები, რომლებიც აღარ ჭირდებოდათ სწავლება ჩემპიონატის დაწყებამდე, მათ კვალიფიციურად იცოდნენ რა უნდა გაეკეთებიათ, ძალიან ადვილად ხდებოდა ეს მოხალისეების ინსტიტუტის გარდა ჩვენ ქონდა ესეთი შპს ქორია, რომელიც აკეთებდა უსაფრთხოების და აკრედიტაციის საკითხებს, მათაც კარგად იმუშავეს. მოკლედ დაახლოებით ამ ჩემპიონატს ემსახურებოდა სტაფი და მოხალისეები 100-ზე მეტი ადამიანი, ეს 100-ზე მეტი ადამიანი და პლუს კიდე გუნდების მიმაგრებული ატაშეებს თუ როგორც არის, ისე რომ საკმაოდ 150 ადამიანზე ავიდა, რომლებმაც მოუწია 14 დღე ინტენსიურად, ესე ვიტყოდი, დილის 9 საათიდან ღამის 12 საათამდე საკმაოდ კარგად გაართვეს თავი. მე მაინც მაგათ უკვე მოხალისეებს აღარ ვეძახი, მე მაგათ მაინც უკვე ვეძახი პროფესიონალებს, იმიტომ რომ ეს ბავშვები ის თაობა, აი 15 წლიდან წამოსული თაობა უკვე სხვანაირად მომზადებულია. ახლებიც ემატებიან და ისინი სწავლობენ და სწავლობენ. ბატონ ზურაბ, გოგონებისთვის რა გაკეთდება, რომ გოგონათა ხელბურთიც ნელ-ნელა განვითარების ეტაპზე ავიდეს? ეხლა ისეთი ამბავი ხდება, რომ ჩვენ ამ სოფლიო ჩემპიონატში ჩართულებს სულ დაგვავიწყდა, სულ ჩვენ არ დაგვიწყებია, მაგრამ საერთოდ დაიკარგა ამავე დროს ჩვენი გოგონათა ნაკრები, 17 წლამდელები თავიანთ პირველ საერთაშორისო ასპარეზზე ევროპის ჩემპიონატის საფინალო ეტაპზე თამაშობდნენ. ცოტა გაუჭირდა თავიდან, მაგრამ მიმაჩნია რომ მაინც კარგი იყო, იმიტომ რომ მაინც შეძლეს თავიანთ ერთი თამაში ღირსეულად ლატვიის გუნდს მოუგეს, ჩვენთვის ცოტა რთულ მოწინააღმდეგეს, რაც იმაზე მეტყველებს, რომ რაღაცნაირად უფრო მეტი მუშაობა საჭირო, უფრო მეტი გააქტიურება მათთან, იმიტომ რომ ის ერთი მოგება ვიღაცისთვის შეიძლება რა არის ერთი მოგება, ჩემპიონები ისე ვერ ხდებიან, ხელბურთი ძალიან პოპულარულია ევროპაში, ძალიან პოპულარულია და იქ
წარმატებული ქვეყნების მოხვედრასთვის არის საჭირო ძალიან მრავალწლიანი შრომა, რაღაც აი თავდადებული, რომ ჩვენ რაღაცა შედეგზე ვილაპარაკოთ. მე ძალიან მიხარია ის, რომ ჩვენ შევძლებთ, რომ საქართველოში რაღაცნაირად გამოვაცოცხლეთ ქალთა ხელბურთი, გოგონათა, პატარების, რომლებიც ძალიან ხალისობენ ამ შემთხვევაში რაღაც უფრო მეტი ჯანმრთელი ცხოვრების წესია, მაგრამ ნელ-ნელა ყველა ასაკობრივში ჩვენ 19 წლამდე, 17 წლამდე ეროვნული ნაკრებიც გაგვიჩნდა უკვე ქალთა ნელ-ნელა უკვე იმ ტენდენციაზე მიდის, რომ მე მგონია, რომ კიდევ უფრო მეტი ბავშვი ჩაერთვება, რაც თავარია, ის რომ საქართველოს ნაკრები ყველა ოფიციალურ შეჯიბრებაში მიიღებს მონაწილეობას, ეს რაღაცნაირად მხარდაჭერილია ყველა მხრიდან და გავაგრძელებთ. მით უმეტეს უფროსი ასაკის ეხლა ისეთი პერიოდია, სატრანსფერო პერიოდი და ალბათ 5-6 გოგონა სხვადასხვა ქვეყნებში გაემგზავრება სათამაშოდ, ესეც კარგია, იმიტომ რომ იქ უფრო ძლიერი ჩემპიონატებია და უფრო მომზადებული მოთამაშეები გვეყოლება, რომლებიც საქართველოს ნაკრების ღირსებას დაიცავენ. ჩვენი ეროვნული ნაკრები რა არის თქვათ 2017 წელს დაგეგმილი? 2017 წელს ნაკრებს უკვე არაფერი აღარ აქვს დაგეგმილი, 2018 წლის იანვარში 10-დან 14 იანვრამდე ჩვენ ვითამაშებთ უკვე გადაწყვეტილია ჯგუფური იქნა მიღებული გადაწყვეტილება 4 გუნდიანი ქვეჯგუფია, ეს არის ლიტვა, ლატვია, ისრაელი და საქართველოს ნაკრები. ლიტვაში ვითამაშებთ კენჭისყრით ეგრე მოხდა, ლიტვაში ვითამაშებთ ჯგუფურ ეტაპს, იქიდან ერთი გუნდი გადის პლეი-ოფში და იმ პლეი-ოფის შემდგომ უკვე მსოფლიო ჩემპიონატის საგზური იქნება მოპოვებული, ისე რომ 8 იანვრამდე ეროვნულ ნაკრებს ოქტომბერში, ნოემბერში აკეთებენ, მაგრამ ახლა ჯგუფური იქნა გადატანილი იქნა იანვარში, ისე რომ აი იანვარში ეროვნული ნაკრები დაუბრუნდება, ესე ვთქვათ, ასპარეზობას, სამწუხაროდ მიმოსვლით უარი თქვეს ლიტვამ, ლატვიამაც და ისრაელმაც და ჩვენც უკვე ძალაურებურად სხვა შანსი არ ქონდა და ეს იქნება ჯგუფური თამაშები, რომლებიც ლიტვაში გაემართება და ეროვნული ნაკრები მიიღებს მონაწილეობას. ბატონ ზურაბ, ჩვენი ეროვნული ჩემპიონატი. აი, ეროვნული ჩემპიონატი შარშან დავამთავრეთ 8 გუნდით, იმედი მაქვს წელსაც 8 გუნდი იქნება, ჩვენ ინტენსიურად აი მთლიანობაში მთელი სტაფი, მთელი ფედერაცია, თავის საშიჯიბრო კომისიებად ყველაფერად მსოფლიო ჩემპიონატში ვიყავით ჩართულები. 29-დან უკვე ინტენსიურად ფედერაცია გააგრძელებს თავის საქმიანობას და სადღაც სექტემბრის ბოლოს, ოქტომბრის დასაწყისში ჩვენ ჩემპიონატის განახლება გვაქვს დაგეგმილი. და ანუ ეს განახლება იგულისხმება რაღაც სიახლეებშიც, ხო, რომელსაც სიახლეებში მე მაინც გონიათ ბევრ სიახლეებში ჩვენ შევიდეთ საორგანიზაციო ნაწილში, უფრო მეტად ახლა მე რომ ვლაპარაკობ ელენე იმას, რომ ნახვა ქონდა საქართველოს მსოფლიო ჩემპიონატს 750,000 მაყურებლისაგან, ეს ბევრად წელად განაპირობა გარდა იმისა, რომ ეს იყო მსოფლიო ჩემპიონატი და ეს იყო საინტერესო როგორც მსოფლიო ჩემპიონატი, განაპირობა იმ ხარისხით უზრუნო გადაღებისა და სიგნალის გაშვებით, რა ხარისხითაც მოვახერხეთ. მე სამწუხაროდ კი შევძელით და სილკ უნივერსალი აჩვენებდა ამ თამაშებს, სხვა არხზე არ გასულა, მაგრამ გადამღები ჯგუფი მთლიანად არის გარკვეულად ახალგაზრდა ხალხი, რომლებსაც უზრუნველყოფა ეს ამას გადაღება და ჩვენ შარშანო ეროვნული ჩემპიონატის ყველა თამაშების სატელევიზიო უზრუნველყოფას ვაკეთებდით და წელსაც ვაპირებთ ამის გაგრძელებას. მე მგონია ჩვენ რაღაცნაირად ბოლო პერიოდში მაინც სილკი აღმოჩნდა ის ტელევიზია, რომელსაც უფრო მეტი ინტერესი აქვს საქართველოს ჩემპიონატების მიმართ და ალბათ ჩვენ შევთანხმებით რაღაც შეთანხმებას მივახცევთ, რომ არა მარტო ინტერნეტის საშუალებით იყოს, არამედ სატელევიზიო ჩვენებებიც გავაკეთოთ, ისე რომ ეს უზრუნველყოფა მოხდება და მთლიანობაში უკვე წლის ბოლოს გვირდებიან, რომ თელავში ახალი დარბაზი იქნება, ბათუმში ახალი დარბაზი იქნება, გორში ახალი დარბაზი იქნება, სამივე ქალაქში ჩვენ გუნდები ყავს და რა თქმა უნდა წყნელთა რესურსიც არის. კი, გუნდებიც არის, სადაც ჩვენი ინტერესი იქნება, რომ თამაშები გავშალოთ, ჩვენ შარშან ძირითადად თბილისი, ქუთაისი ქონდა აღებული, იმიტომ რომ აქ თბება დარბაზები და სხვაგან არ იყო, ეხლა უკვე გვექნება თელავი, გვექნება ბათუმი, გვექნება გორი, თბილისი თავისთავად, ქუთაისი თავისთავად.
სადაც გუნდებიც არიან, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ როდესაც ადგილობრივ როცა ქალაქში გუნდი არ არის, მაყურებელიც ცოტა ინტერესით არ არის განწყობილი და ასე შემთხვევაში მე გარწმუნებ, რომ საქართველოს ნაკრებს ფინალი რო ეთამაშა მსოფლიო ჩემპიონატზე დარბაზი გავსებული იქნება. რა თქმა უნდა. ეს მომენტები არის და ამიტომ ეს მრავალფეროვნებაც იქნება, სხვადასხვა ქალაქებში გაჩნდება და მე მგონია ყოველმხრივ უფრო საინტერესო ჩემპიონატი გვექნება წელს, ვიდრე შარშან. ბატონ ზურაბ, წინასტუმრობისას ბრძანეთ, რომ სიურპრიზად შემოვინახავ და ხომ არ არის გადაწყვეტილი რა იქნება შემდეგი შეჯიბრი, რომლის განაცხადსაც გააკეთებთ. ნუ შემდეგი დიდი საერთაშორისო შეჯიბრი რაც იქნება 2018 წლის აგვისტოში, ჩვენ უმასპინძლებთ 18 წლამდე ჭაბუკთა ევროპის ჩემპიონატს, ეს იქნება 11 გუნდიანი ჩემპიონატი და ეს სწორედ ახლა აი ამ იმაში გვაქვს ჩვენ განაცხადში თბილისი ქონდა მითითებული, თუმცა დღევანდელ დღეს რა ვიცი ყველანაირად გვპირდებიან და მე როგორც უყურებ შენებლობა ინტენსიურად მიმდინარეობს, ეს არის თელავი და ეს არის ბათუმი და გორი და შეიძლება ჩვენ რაღაცნაირად შევიტანოთ, რომ არა მარტო თბილისში ჩავატაროთ, იმიტომ რომ აგვისტოს თვე დაგვანახა, რომ თბილისი მაინც უფრო დაცლილია და უფრო ბათუმისკენ და თელავისკენ არის გადახრილი ეს ისე და ჩვენ ნახავთ ადგილობრივ ხელისუფლებასთან გვექნება კონსულტაციები და თუ მათი მხრიდან იქნება მხარდაჭერა გარკვეულწილად ჩვენ სიამოვნებით ამ საფინალო ეტაპს თბილისიდან გავიტანთ, იმიტომ რომ აგვისტოს თვეში ხდება და უფრო კარგი იქნება ალბათ რეგიონში ჩატარება და მაყურებლის თვალსაზრისითაც საინტერესო იქნება. ჩვენ სტუმრებს თუ გქონდათ იგივე დედაქალაქის დათვალიერების საშუალება, თუ იყო რაღაც მსგავსი ღონისძიებები და როგორი იყო ეს შტაბ-ჭრილებები? თლიანობაში მე უკმაყოფილო ცოტა სერბები იყვნენ უკმაყოფილოები, მაღაზია არ არის ჩვენ სასტუმროს გვერდზეო და ბოლოს უთხრა ნაგინდათ ამ მაღაზიაში რაც ყიდულობთო, არაო მაინც მაღაზიაო, მე მგონი სიგარეტის საკიდლად ეზარებოდა ცოტა შორს წასვლოდა. თლიანობაში ყველა გუნდი ძალიან კმაყოფილია, ყველა სასტუმრომ უმაღლეს დონეზე გაუწია მასპინძლობა, დასვენების დღეებში გუნდებს მიეცათ საშუალება ახლა გრძელი ექსკურსიების საშუალება არ იყოს, ყველა გუნდმა და ოფიციალურმა პირებმა დაათვალიერეს როგორც ძველი თბილისის და თბილისის ზღვის შესანიშნავებები, ისე გუნდების დიდი უმრავლესობა და ოფიციალური პირები იყვნენ მცხეთაში და ძველი დედაქალაქი დაათვალიერეს, ყველა არის აღთვალებული იმ განწყობით, იმ დამოკიდებულებით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახლა სტატისტიკაზე არ მინდა ლაპარაკი და ეს მაგრამ როგორც მაყურებელი ისე გულშემატკივრების რაოდენობაც საკმაოდ იყო ჩამოსულების და ეს ამდენი გუნდი დაახლოებით ჩვენი დათვლით და აი ამ ჩემპიონატის გარშემო კონკრეტულად ხელბურთთან დაკავშირებული დაახლოებით 1500-1700 ადამიანი იყო ჩამოსული კონკრეტულად ამ მონაწილეებთან ერთად ამ იმაში, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია და ყველას მხრიდან ჩვენ მადლობა გვესმოდა იმ დახვედრისათვის, იმ მასპინძლობისათვის და ჩვენს გავწია და თვითონ ქალაქმა და ქვეყანამ შეძლო ამის გაკეთება. ანუ მთლიანობაში ისინი მაინც კმაყოფილები წავიდნენ და ეს ემოციაც იყო. და დიახ, სრულდება ნელ-ნელა ჩვენი გადაცემა და მოდით ერთგვარი ავტოგრაფი გავუკეთეთ წლევანდელ მსოფლიოს ჩემპიონატს. როგორ შეფასებას გაუკეთებდით თქვენ თავად, თქვენი და თქვენი სტაფის ნაშრომს? საორგანიზაციო ნაწილში დაუწერდი არ ვიცი ძალიან მაღალ ნიშანს. გუნდზე ვიტყოდი ერთ რაღაცას ჩვენ უფრო მეტის მიღწევა შეგვეძლო და გულდასაწყვეტია რომ ჩვენ ეს ვერ შევძელით. ანუ მაინც ქონდათ ეს რესურსი გათვლილი რომ გუნდს რესურსი ქონდა და რეალურად შესაძლებელი იყო და კიდევ ერთხელ ვამბობ სპორტი არის ძალიან ესეთი რაღაცა ხდება ყველაფერი ჩვენ ქონდა შანსი და მე ესე მიმაჩნია რომ ეს შანსი ბოლომდე ვერ გამოვიყენეთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზურაბ კაკაბაძე ხელბურთის ფედერაციის პრეზიდენტი იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი მე უკვე ჩვენს მსმენელს 22 საათსა და 20 წუთამდე მშვიდობები ამ დროს დღის სპორტის ახალი ამბების შესახებ ვისაუბრებთ თუმცა ბატონ ზურაბ მომჯერა ჩვენი ახალგაზრდების ისინი შეძლებენ ეს შეცდომები გამოსწორდეს და სამომავლოდ ბევრ მათგანზე ვიტყვით რომ მისი სანაკრებო და თქვათ იგივე საკლუბო კარიერა სწორედ აქ თბილისში მსოფლიოს ჩემპიონატის შემდეგ დაიწყო აუცილებლად მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენთან ერთად.
ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ ესტაფეტა.